მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, მე ქეთი ლაცაბიძე ვარ. გიორგი ბაჩიაშვილის დაკავება და ზაზა შათირიშვილის განცხადება, დეტალები ქრონიკაში. სიღარიბის დონის შემცირებასთან დაკავშირებით სტატისტიკის ეროვნული სამსახური ახალ მონაცემებს აქვეყნებს. ბუდაპეშტში კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების კონფერენცია იხსნება. ღონისძიებაში მონაწილეობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. კონფერენციას ვიქტორ ორბანი გახსნის, მონაწილეებს სიტყვით მიმართავს ირაკლი კობახიძე. მთავრობის მეთაური უნგრეთში დელეგაციასთან ერთად გაემგზავრა, რომლის შემადგენლობაშიც არიან საგარეო საქმეთა მინისტრი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. კონფერენციის დაწყების წინ საგარეო საქმეთა მინისტრმა გითხრა, რომ ეს კონფერენცია კარგი პლატფორმა გახლავთ იმისთვის, რომ საქართველოს ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებზე საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს, მათ შორის დააფიქსიროს პოზიცია ვაშინგტონის ახალ ადმინისტრაციასთან ურთიერთობის თაობაზე, ევროკავშირთან ურთიერთობების შესახებ და შესაბამისად კონფერენცია, რომელიც რამდენიმე წუთში გაიხსნება, საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომელიც ქართული დელეგაციის ხელმძღვანელია და რომელიც კონფერენციაზე სიტყვით გამოვა, მისცემს საშუალებას იმისა, რომ უკვე უნგრეთში ისაუბროს ყველაფერი იმაზე, რაც ოფიციალური თბილისისთვის მნიშვნელოვანი გახლავთ. ღონისძიებაში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, შესაძლებლობას აძლევს საქართველოს კიდევ ერთხელ გააჟღეროს ის გზავნილები, რაც ჩვენ გვაქვს, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის, ასევე ევროპელი ლიდერების მიმართ. და რა თქმა უნდა, ვისაუბროთ საქართველოს პრიორიტეტებზე, საქართველოს ხედვაზე, რაც დღეს დიდწილად თანხვედრაშია სწორედ იმ ფასეულობებთან, რომელსაც ასე ვთქვათ, ეთანხმება ეს კონფერენცია და მისი მონაწილეები და მნიშვნელოვანია, რომ ეს გაუზიაროთ ჩვენი ხედვა და ჩვენი პოზიციები პარტნიორებს. რა თქმა უნდა, საუბარი შეეხება სწორედ იმ გამოწვევებს, რის წინაშეც არის საქართველო, იმ ერთობის მნიშვნელობას, რაც საჭიროა სწორედ თანამოაზრეებს შორის იმისათვის, რომ მოხდეს მშვიდობის, სტაბილურობის განმტკიცება ჩვენს რეგიონში. პატრიოტების ეპოქა დადგა, ეს არის მთავარი სლოგანი კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების კონფერენციისა წელს და მონაწილეები და ორგანიზატორები წლევანდელ კონფერენციაზე გაცილებით მაღალ ფსონს დებენ ვიდრე ოდესმე, ამას აქვს თავისი მიზეზი და მიზეზი გახლავთ სწორედ 2024 წელს განხორციელებული ცვლილებები, რომლის შედეგადაც საზოგადოება მსოფლიო წესრიგის ტრანსფორმაციას უყურებს და როდესაც ამაზე არის საუბარი, აქ პირველ რიგში იგულისხმება ბუნებრივია ამერიკის შეერთებულ შტატებში დონალდ ტრამპის ხელმძღვანელობით რესპუბლიკელთა დამაჯერებელი გამარჯვება. ჩვენ ველოდებით კონფერენციის დაწყებას, რომელსაც უნგრეთი წელს მეოთხედ მასპინძლობს, მას ბუნებრივია უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი გახსნის და გახსნიდან რამდენიმე წუთში აქ შეკრებილ საზოგადოებას საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიმართავს. ადლობა სოფო ბუდაპეშტიდან სოფო ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი განცხადებას ავრცელებს, საუბრობს გიორგი ბაჩიაშვილის დაკავებაზე. ზაზა შათირიშვილის განცხადებით, ერთ-ერთი ინსტიტუტი, რომლის პასუხისმგებლობაა საერთაშორისო დონეზე სამართლის უზენაესობის დაცვა, ინტერპოლია, თუმცა გიორგი ბაჩიაშვილის შემთხვევამ დაადასტურა, რომ ინტერპოლი აშკარად მოკლებულია შესაძლებლობას Deep State-ის აგენტების მიმართ დამოუკიდებელი და ობიექტური გადაწყვეტილებები მიიღოს. პოლიტიკოსები და პოლიტოლოგები ხშირად საუბრობენ წესებზე დაფუძნებულ მსოფლიო წესრიგზე, რაც წლიდან წლამდე სულ უფრო კარგავს აქტუალობას. სამართლის უზენაესობის გარეშე ვერავითარ წესებზე დაფუძნებული მსოფლიო წესრიგი ვერ იარსებებს, სამართლის უზენაესობას კი თანამედროვე სამყაროში უმძიმესი კრიზისული პერიოდი უდგას. სამწუხაროდ თითზე ჩამოსაცვლელიც კი არ დარჩა ინსტიტუტები, რომლებიც საერთაშორისო დონეზე სამართლის უზენაესობას განუხრელად დაიცავენ. ერთ-ერთი ინსტიტუტი, რომლის პასუხისმგებლობა სწორედ საერთაშორისო დონეზე სამართლის უზენაესობის დაცვა, ინტერპოლი გახლავთ. თუმცა ბაჩიაშვილის შემთხვევამ დაადასტურა, რომ პოლიტიკური ინტერესების გავლენით კომპრომისების დაშვება ინტერპოლსაც უწევს.
კერძოდ, ინტერპოლი აშკარად მოკლებულია შესაძლებლობას Deep State-ის აგენტების მიმართ დამოუკიდებელი და ობიექტური გადაწყვეტილებები მიიღოს. ასე მოხდა გიორგი ბაჩიაშვილის შემთხვევაშიც, როდესაც ინტერპოლმა საქართველოს ხელისუფლებას სრულიად უსაფუძვლოდ უთხრა უარი მის მიმართ წითელი ცირკულარით ძებნის გამოცხადებაზე. ბაჩიაშვილის შემთხვევას წინ უსწრებდა Deep State-ის მიერ სხვა უცხოელი აგენტების მფარველობა ინტერპოლის გამოყენებით. კერძოდ, ინტერპოლს 2014 წელს უარი ათქმევინეს მიხეილ სააკაშვილზე საერთაშორისო ძებნის გამოცხადებაზე, ხოლო 2015 წელს ჯერ დავით კეზერაშვილს, შემდეგ კი ზურაბ ადეიშვილს გაუქმეს გამოცხადებული ძებნა. დავიტოვოთ იმედი, რომ ამერიკაში ტრამპი Deep State-ის შესუსტებას შეძლებს, რაც პოლიტიკური წნეხისგან გათავისუფლებაში ინტერპოლსაც დაეხმარება. პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე სასჯელახსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულების ყოფილ დირექტორს ალექსანდრე მუხაძეს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. პროკურატურის განცხადებაში ნათქვამია, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და პატიმრის წამების ფაქტზე ბრალდებული სასჯელახსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულების ყოფილი დირექტორი ალექსანდრე მუხაძე მეტსახელად ქილერა დამნაშავედ ცნო. უწყების ცნობით სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ 2011 წლის მაისში სასჯელახსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულებაში მეგის ქარდავამ და ალექსანდრე მუხაძემ ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ფაქტზე დაკავებულ პირს არარსებულ ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარება და ამ დანაშაულებრივ საქმიანობაში თითქოს და მონაწილე სხვა პირებზე ჩვენების მიცემა მოსთხოვეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი გაუპატიურები დაემუქრნენ. ასევე საქმეში არსებული ჩვენებების თანახმად დაკავების საფუძვლის შესაქმნელად აღნიშნულ პირს ნარკოტიკული ნივთიერება ჩაუდეს. პროკურატურის ცნობით სასურველი ჩვენების მიღებაზე უარის მიცემაზე უარის მიღების შემდეგ დაზარალებულს ერთ-ერთი პატიმრის მიმართ სექსუალურ ძალადობას აყურებინეს და დაემუქრნენ, რომ თუ სასურველ აღიარებით ჩვენებას არ მისცემდა, მასაც გააუპატიურებდნენ. სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ 2011 წლის მაისში სასჯელახსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულებაში მეგის ქარდავამ და ალექსანდრე მუხაძემ ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ფაქტზე დაკავებულ პირს არარსებულ ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარება და ამ დანაშაულებრივ საქმიანობაში თითქოს და მონაწილე სხვა პირებზე ჩვენების მიცემა მოსთხოვეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი გაუპატიურებით დაემუქრნენ. ასევე საქმეში არსებული ჩვენებების თანახმად დაკავების საფუძვლის შესაქმნელად აღნიშნულ პირს ნარკოტიკული ნივთიერება ჩაუდეს. სასურველი ჩვენების მიცემაზე უარის მიღების შემდეგ დაზარალებულს ერთ-ერთი პატიმრის მიმართ სექსუალურ ძალადობას აყურებინეს და დაემუქრნენ, რომ თუ სასურველ აღიარებით ჩვენებას არ მისცემდა, მასაც გააუპატიურებდნენ. ასევე ალექსანდრე მუხაძემ პატიმარს არაერთხელ მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლის შემდეგ დაზარალებულმა მეგის ქარდავას მითითებით არარსებულ ტერორისტულ აქტებში მისი მონაწილეობის აღიარებითი ჩვენება დაწერა. ჩვენება ალექსანდრე მუხაძის და მეგის ქარდავასთვის საკმარისად ამომწურავი არ აღმოჩნდა, რის გამოც აიძულეს პატიმარი თავის დაწერილი ჩვენება შეეჭამა. შემდეგ კი დაზარალებულს სექსუალური ძალადობის ინსცენირება მოუწყვეს, რაც კამერით გადაიღეს. სასჯელახსრულების დაწესებულებაში პატიმარი არაერთხელ დაკითხეს. ასევე ხდებოდა მისი დაპირისპირება ეგრეთ წოდებულ ტერაქტში თითქოს და მხილებულ სხვა პირებთან. ერთ-ერთი დაპირისპირების დროს მეგის ქარდავამ პატიმარს თავზე პისტოლეტი დაადო და დახვრეტის იმიტაცია მოახდინა. ცემის, წამების, სექსუალური ძალადობის ამსახველი კადრების გავრცელების და ფიზიკური შეურაცხყოფის გაგრძელების შიშით დაზარალებული იძულებული გახდა ხელი მოეწერა მისი მწამებლებისთვის ხელსაყრელი აღიარებითი ჩვენებისთვის. ალექსანდრე მუხაძის, მეგის ქარდავას და დაწესებულების სხვა თანამშრომლების მხრიდან განხორციელებული წამების არაერთი ფაქტის გამო დაზარალებულმა თვითმკვლელობას სცადა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ალექსანდრე მუხაძე დამნაშავედ ცნო მოხელის მიერ თავისუფლება შეზღუდული პირის მიმართ ჯგუფურად განხორციელებული წამების ფაქტზე და სასჯელის სახით და ზომად 9 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა.
2024 წელს საქართველოში სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს ქვევით მყოფი მოსახლეობის წილი წინა წელთან შედარებით 2.4% პუნქტით შემცირდა და 9.4% შეადგინა. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. ოფიციალური დოკუმენტის მიხედვით 2024 წელს სიღარიბის აბსოლუტური მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით შემცირებულია მოსახლეობის ყველა ასაკობრივ ჯგუფში. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დიდი ოდენობით მიწის ნაკვეთების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე ერთი მოქალაქე დააკავა. უწყების ცნობით, გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული დანაშაულებრივ კავშირში მყოფ სხვა პირებთან ერთად მიწის ნაკვეთის ყალბი მიღება ჩაბარების აქტების გამოყენებით მართლსაწინააღმდეგოდ დაიუფლა სახელმწიფოს კუთვნილ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ 3 მიწის ნაკვეთს. დანაშაული 6-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული დანაშაულებრივ კავშირში მყოფ სხვა პირებთან ერთად მიწის ნაკვეთის ყალბი მიღება ჩაბარების აქტების გამოყენების გზით მართლსაწინააღმდეგოდ დაეუფლა სახელმწიფოს კუთვნილ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ 3 მიწის ნაკვეთს, საერთო მოცულობით 3800 კვადრატული მეტრი, რომლის საბაზრო ღირებულებაც 250.000 ლარს აღემატება. დამატებით გრძელდება ღონისძიებები სხვა მიწის ნაკვეთების რეგისტრაციის კანონიერების შესწავლისა და დამნაშავე პირთა დადგენა მხილების მიზნით. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი გაეროს განვითარების პროგრამის დელეგაციის წევრებს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა მიმდინარე პროექტები და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. საუბარი შეეხო ეროვნულ დონეზე განსაზღვრული დოკუმენტის შესრულებას, კლიმატის ცვლილების შერბილების, ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების, ასევე საკითხებს, ასევე ყურადღება გამახვილდა მცირე და საშუალო მეწარმეობის მხარდაჭერაზე. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ძალიან ბევრი კომპონენტით, ბევრი სააგენტოების ნაწილში აქვს აქტიური თანამშრომლობა გაეროსთან, საკმაოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე განხილული იყო ის მიმართულებები, სადაც აქტიურად თანამშრომლობდა, რა თქმა უნდა, ხაზს გაესვა უფრთხილ თანამშრომლობას კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას. განვიხილეთ მიმდინარე პროექტები გარემოს დაცვითი და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ასევე ვისაუბრეთ დაფინანსების შესაძლებლობაზე. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილის დოკუმენტის შესრულებას. ასევე ვისაუბრეთ შუა კორიდორზე და იმ ინვესტიციებზე, რომელსაც საქართველოს მთავრობა ახორციელებს. მოხარული ვიქნებით თუ საქართველოში სოფლის მეურნეობის მიმართულებით მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების ხელშეწყობის შესაძლებლობა მოგვეცემა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ზესტაფონში, ტყიბულსა და თერჯოლაში 24 საათიანი წყალმომარაგებისთვის ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს განაგრძობს. შენდება რეზერვუარები, ჭაბურღილები, წყალმომარაგების ქსელი. სამივე პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და ჯამური ღირებულება 44 მილიონ ლარზე მეტია. მიმდინარე სამუშაოს წყალმომარაგების კომპანიის დირექტორი მოადგილეებთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გაეცნო. ეს მოვინახულეთ ზესტაფონი, თერჯოლა და ტყიბული, სადაც აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით, ასევე წყალარინების მიმართულებით. ქალაქ ტყიბულში მიმდინარეობს აბონირება, ასევე ზესტაფონში მიმდინარეობს შიდა კომუნიკაციები, ასევე ცენტრალური მაგისტრალის რეაბილიტაცია. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელობასთან ერთად დავათვალიერეთ ტყიბულში მიმდინარე წყლის სისტემის რეაბილიტაციის სამუშაოები, მასთან ერთად გამორიცხულიანების პროცესი ვნახეთ, როგორ მიმდინარეობს მათი ტემპები, მათი ხარისხი და ასევე მოვინახულეთ ის უკვე დასახლებები, სადაც უკვე გვაქვს ჩვენ 24 საათიანი წყლის მომარაგება. ინფრასტრუქტურულ პროექტებს გაეცნო გურიის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერთან და საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად. სუფსისა და ჩოჩხატის ადმინისტრაციულ ერთეულებში მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად დავათვალიერეთ საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით მიმდინარე საგზაო სამუშაოები. დაფინანსების ფარგლებში განხორციელდება 12 კილომეტრამდე გზის რეაბილიტაცია, რომლის ჯამური ღირებულება 5 მილიონ ლარს აჭარბებს. პროექტი ჯამური ღირებულება 5 მილიონი ლარია, ჯამში იგება 12 კილომეტრი გზა. მუნიციპალიტეტი ასევე აქტიურად აგრძელებს მუშაობას, რათა კიდევ უფრო მეტ სოფელში და ქალაქის სხვადასხვა უბნებში უფრო მეტი გზა იყოს მოწესრიგებული.
განათლების კომიტეტის წევრები სკოლების მშენებლობის პროცესს გაეცნენ. დეპუტატები რამდენიმე საჯარო სკოლაში იმყოფებოდნენ და არსებული ინფრასტრუქტურა დაათვალიერეს. ისაუბრეს პრობლემატურ საკითხებსა და სამომავლო გეგმებზე. გავეცანით როგორც მიმდინარე სამუშაოებს, რომელიც დადგენილი გრაფიკით მიმდინარეობს, მაგალითად ახლა ჩვენ ვიმყოფებით მე-10 სკოლის მშენებლობის ობიექტზე, რომელიც წელიწად ნახევარში უნდა დასრულდეს და იქნება თანამედროვე სტანდარტებით შემცველი. ასევე ჩვენ მოვინახულეთ ნაძალადევის რაიონის რამდენიმე სკოლა, სადაც გავეცანით იმ აუცილებელ საჭიროებებს, რომლის წინაშეც რა გამოწვევების წინაშეც სკოლები დგანან და ერთობლივი ძალისხმევით მივიღეთ კონკრეტული გადაწყვეტილებები უახლოეს პერიოდში თუ როგორ უნდა მოხდეს ამ საჭიროებებზე შესაბამისი რეაგირება. მშენებლობა მიმდინარეობს გეგმა გრაფიკის მიხედვით და შეფერხება არ გვაქვს. სულ მალე ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მოსწავლეებს ექნებათ საშუალება უახლესად აღჭურვილ სკოლებში გააგრძელონ სწავლება. სკოლები იქნება მორგებული თანამედროვე სტანდარტებთან. დაახლოებით 1500 ბავშვზე არის ორივე სკოლა გათვლილი. ნაძალადევში გარკვეულწილად ჰქონდა სკოლების მიმართულებით პრობლემები. ჩვენი მიზანია, ჩვენი ვიზიტის მიზანია ის საჭიროებები, ის პრობლემები, ის გამოწვევები, რომლებიც აწუხებთ ბავშვებს, მშობლებს, პედაგოგებს დროულად გადაიჭრას და მაქსიმალურად ეფექტიანად გაგრძელდეს როგორც სასწავლო, ისე სამშენებლო პროცესი. ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრისა და ნეუნივერსიტეტ სქილვილის თანამშრომლობით განხორციელებული პროგრამირების კურსები დასრულდა. თანამშრომლობა სხვადასხვა ტექნოლოგიურ მიმართულებას მოიცავდა. სწავლება 30-მა ახალგაზრდამ გაიარა. მონაწილეებმა არამხოლოდ თეორიული მასალა შეისწავლეს, არამედ იმუშავეს რეალურ პროექტებზე და გაიარეს სტაჟირება პარტნიორ კომპანიებში. კურსის ბოლოს ჭიათურაში სერტიფიკატების გადაცემის ცერემონია გაიმართა. კურსდამთავრებულებიდან 12-მა უკვე მიიღო დასაქმების შეთავაზება. რეგიონში STEM განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ცენტრისთვის მაგისტრალური მიმართულება, ტექნიკური განათლება და ტექნოლოგიებში განათლება, რაც იძლევა იმის საშუალებას, რომ ახალგაზრდები ადვილად დასაქმდნენ, არ დატოვონ საკუთარი ქალაქი და დისტანციურად შეძლონ საერთაშორისო ბაზარზე ინტეგრირება და საერთაშორისო კომპანიებში დასაქმება. ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორობა გქონდა ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრთან. მსგავსი თანამშრომლობით შეგვიძლია ახალგაზრდებს რეგიონებში მივცეთ შესაძლებლობა იმისა, რომ ისწავლონ ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები და იმუშაონ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრი ავირჩია, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი პროგრამები აქვს, თანამედროვე მოთხოვნილებთან შესაბამისი, ასევე გვაქვს საშუალება, რომ სრულიად უფასოდ დავეუფლოთ სხვადასხვა პროფესიას და ვფიქრობ, არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ჩვენი მომავალი კარიერისთვის. პროექტ ჩვენი ჯარის ფარგლებში თავდაცვის ძალების წარმომადგენლების სკოლებში ვიზიტები და მოსწავლეებთან შეხვედრები დასკვნით ეტაპზეა. სამხედროები საქართველოს მასშტაბით 500-მდე სკოლას ეწვევდნენ. ჯარისკაცებმა ერთ-ერთი ბოლო გაცნობითი შეხვედრა მე-9 საჯარო სკოლის პედაგოგებთან და მოსწავლეებთან გამართეს და თავდაცვის ძალების ისტორიის, სტრუქტურის, სამხედრო განათლების მიღებისა და კარიერული წინსვლის შესახებ პრეზენტაცია წარადგინეს. პრეზენტაცია იყო, სადაც გაგვაცნეს საქართველოს ეროვნული გმირები და ჩვენი ისტორია, ვინც შემოგვინახა ქვეყანა. რა თქმა უნდა, იქიდან ვიცოდით ბევრი, მაგრამ ზოგი იყვნენ ისინი, რომლებიც არ ვიცოდის და ისე იყვნენ გმირები. ძალიან ბევრი რამე გავიგეთ დღეს სხვადასხვა პროფესიებზე ჯარში. ძალიან კარგი აღჭურვილობა აქვს. ძალიან საინტერესო ინფორმაციები მოგვაწოდეს, რაც არ ვიცოდით, რაც ახლა გავიგეთ და ჩემი აზრით გამოგვადგება კიდეც მომავალში. აუხსენით სკოლის მოსწავლეებს თუ ზოგადად რა არის თავდაცვის ძალები, რას ემსახურება, როგორ კარიერული განვითარების საშუალებებს გვაძლევს. პრეზენტაცია მიმდინარეობდა კითხვა-პასუხის რეჟიმში, მოსწავლეები იყვნენ აქტიურად ჩართული პრეზენტაციაში. დაკლავს საქართველო, დღეს ამაღლება ყველა მართლმადიდებლურ ტაძარში საღვთო ლიტურგია ტარდება. მაცხოვრის ამაღლების დღესასწაულს აღდგომიდან მე-40 დღეს აღნიშნავენ. სამების ტაძარში ღვთისმსახურებას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიო ატარებს. ბრწყინვალე აღდგომის შემდეგ მაცხოვარი მოციქულებს 40 დღის განმავლობაში ეცხადებოდა და განსწავლიდა მათ, ხოლო მე-40 დღეს გაიყვანა ისინი ელეონის მთაზე და მათ თვალწინ ხილულის სახით ცად ამაღდა და ჩვენი სარწმუნოება გვასწავლის, რომ სწორედ ასეთივე ხილულის სახით დაბრუნდება
მაცხოვარი დედამიწაზე საყოველთაო განკითხვის ჟამს. განსაკუთრებულია ამ დღესასწაულის მნიშვნელობა. სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღესასწაულს ამაღლება არის მორწმუნეთათვის იმედის, წვენისა და ზეციური ცხოვრებით აღსების სიმბოლო. სრული საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღესასწაულს, ქრისტეს ამაღლებას, პირველ რიგში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორის და მეოფეშიოს დღევანდელი დღის ძალით და მადლით გაძლიეროს ღმერთმა ჩვენი ქვეყანა. ქრონიკა დასრულებულია, დროებით გემშვიდობებით.